მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ტარო გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? Საინტერესოა ხო? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? Და რა თქმა უნდა, აქვე ვისაუბრებთ იმ გზაზედაც, რომელიც უნდა გაიაროთ მომავალში მასთან ერთად. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ. ოშოძენ ტარო როგორ ხედავს ამ ყველაფერს, რა გზას გადიხართ თქვენ მასთან ერთად. Აბა ვნახოთ და რა გზას გაივლით. Აბა ვნახოთ. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, რომელზედაც განლაგებული იქნება ექვსი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა? მეორე შეკითხვა: მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? მეოთხე შეკითხვა: ხელის შემშლელი ფაქტორები, რაც უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას? მეხუთე შეკითხვა: ერთად ყოფნის პერსპექტივა. მეექვსე შეკითხვა: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ვნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან. Აბა ვნახოთ. პირველი შეკითხვა. Პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: მისი გრძნობები, მისი ფიქრები თქვენს მიმართ? მესამე: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? მეოთხე: ხელის შემშლელი ფაქტორები, რაც გიშლით ხელს თქვენ აი ამ ურთიერთობაში, თქვენ ორივეს. მეხუთე: ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე, ეს არის: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა. აბა შევხედოთ, ნახოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო გზას, იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ? აბა ვნახოთ. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენი ურთიერთობა, ცვლილებების დროა თქვენს ურთიერთობაში ჩემოკარგო. ცვლილებების დროა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლით, რომელიც თავის ინტერესებით მოქმედებს და ნაკლებად უყურებს იმას, თუ თქვენ რა სიამონით რა მოგწონთ. თქვენი ინტერესები მოკლედ არაინტერესებს, ის ცხოვრობს თავისი წესებით. მესამე: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ მის შესახებ და არ იცით? რა არის ის? ამ ადამიანს ზოგადად უყვარს თავისუფლება და აგრეთვე ინტერესი აქვს ფინანსური, ზოგადად აინტერესებს ფინანსური კეთილდღეობა. და კონკრეტულად აბა ვნახოთ, თქვენი ფინანსები თუ აინტერესებს, თქვენი ფინანსებიც აინტერესებს კი. იცით რა ხდება ახლა? ეს არის საჯარო გაშლა. ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს სიტუაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონ მიხვდებით. ესე იგი, პიროვნება, ჩვენ საუბარი გვაქვს პიროვნებაზე, რომელსაც უყვარს თავისუფლება, თავის ინტერესებით მოქმედებს, აგრეთვე
a interesat finanțurile mdgomareoba, s-a tot momhveceloba, da, a ieșit materialuri, suvile biax, da, moment ebulat, da, acus interesi, agretu, tkventanat, tkventan mimartebași, mi-ar vici hlak, tkvent rogori, finanțurile mdgomareoba, ga, tkvent magram, acchans, ragața, da, intereseba, tkventan mimartebași, finanțuri mimartule bit. Sari mesame, meotre. Meotre șegitua, helișem șleli pactorebi, fnahotaba, helișem șleli pactorebi. Helișem șleli pactorebi, kvens urtier tobas, hels ușlis, karma, ititraris, kvens urtier tobas, hels ușlis, kveni, inaprebi, kesmit, ai rugo, ehavi agihsnat. Anu gardațiulta solebi, romlebiți loțulopen tkventvis, imkvernitan, da romlebiți hedaven amurtiertobas, romlebiți tkven vergznobt tavs kargat. Hom gesmit. Helis șemșelui pactorbi ai esaris. Rom isini, tavis seburat hels ușlian ai amurtiertobis ganvitarebas. Mehute, ertat opnis perspectiva, nahota, ramdinat, gaptutken, ertat opnis perspectiva. Ertat opnis perspectiva, amarganis mihedvit davalia. Tken atsnobireb, da icit ehlave, rom amurtiertobas perspectiva arabs, da tundat kondes perspectiva, tken arski gatsopt, ars gatsopt, am irovnebastan, telit schovreba opnaicit, ai nura periodic hart, is periodic ibatono, hart da igavit magram, ai telit schovreba rom igot am irovnebastan, esuke agargindat. Tken kaut, tkenim parveli angelozi romelic. Romelic geunebat, rom gamohvidet am situațiidan da tsaqvet mas, rom is gikulevt gzas upro kargi momavlisken, da es unda dainakhot, es unda sheamchniot. Meekhse. Meoresvis ar mipasukhia. A, misi grznobebi, amistvis amas gadavakhti, me meores, misi grznobebi, misi fikrebi tkvens mimart, misi grznobebi, misi fikrebi tkvens mimart, chemogargo, amarganis mizedvit chans, rom misi fikrebi, misi grznobebi, mains da mains ar aris momartuli tkvens, tkvens saketil dgheot. Ეს პიროვნება ერთი სული აქვს როდის გავა ამ ურთიერთობიდან რაღაც თითქოს აი ცდილობს რომ რაღაცა მაქსიმალური მიიღოს ამ ურთიერთობიდან მაქსიმალური გამოიღოს თქვენი აი ამ ურთიერთობა რაღაცა თავის სათავისო სიკეთე გესმით რაც მას აწყობს აი ეს ეს უნდა რომ გამოიღოს და ერთი სული აქვს როდის დააღწევს თავს აბავ ნახოთ ეს მეექვსე რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში ხედავთ ალბათ რომ ამოვიდა ესეთი არკანი არაფერი და ამავე დროს ყველაფერი თქვენ უნდა დაფიქრდეთ ამ ურთიერთობაზე თქვენ უნდა დაფიქრდეთ აი ამ სიტუაციებში ამ განვლილ გზაზე ამ განვლილ დროზე რაც გაგიტარებიათ თქვენ ამ პიროვნებასთან რამდენად გიღირთ თქვენ ამ პიროვნებასთან დარჩენა, ამ პიროვნებასთან ერთად ცხოვრება. Მოდით აბა ვნახოთ ურთიერთობის განვითარების გაგრძელების პერსპექტივა, აბა თუ არის. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამას, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ragața periodi isev ikneba, es urtiertoba, magram icitra indenat ara seriozulia, indenat perspectiva sa moglebuli, rom, es aris mholot da mholot droisk argva, tkven girchevt taro rom gahvidet ai am urtiertobidan, da endot bets, romelic upro karg momovals kpirdebat. Da modit nahot es raikneba. Ai nahet raikneba es. Es ikneba tkveni momavali, romelic martla ceșmarit bedinierebas kpirdebat. Da tkveni knebit kmaqopili, chemo kargo. Ai nahet, ai amovida kidev es, esets,
ეს არკანი. Აი ეს ორი არკანი, დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება პირად ცხოვრებაში. Და მე რეიტყვით რომ ეს როგორ დაგწდებათ გული იმ დაკარგულ წუთებს, იმ დაკარგულ საათებს, იმ დაკარგულ დღეებს, ძვირფას დღეებზე, რომელიც მიალიეთ ამ ადამიანს. Შეიძლება ითქვას მთელი ენერგია. Არ არის გამორიცხული რომ ფინანსებიც. Არ არის გამორიცხული რომ ფინანსებიც მიახარჯეთ, ასე ვთქვათ, ამ პიროვნებას. Აი ეს არის თქვენი მომავლის ორი იღბლიანი არკანი, რომელიც მთლიანად აჩვენებს თქვენს მომავალს. Ოღონდაც მთავარია რომ თქვენ ახლა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადიხართ. ტარო დაინახა ასეთნაირად ის გზა, რომელსაც თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად გადიხართ. Და როგორც ხედავთ, ეს გზა არ არის მაინც და მაინც ბედნიერების მომტანი თქვენთვის. Ეს არის მხოლოდ დროის კარგვა. Ეს არის მხოლოდ ცალმხრივი სიყვარული, ცალმხრივი თქვენი მხრიდან, ხოლო ინტერესი მისი მხრიდან. Ამ ურთიერთობიდან რაღაც სათავისოდ რაღაცა ინტერესი. Სათავისოდ რაღაცა ინტერესი. Ეს იქნება ფინანსური თუ აი ყველანაირად, თუნდაც ენერგეტიკული. Თუნდაც ენერგეტიკული ინტერესი. Ეს ერთგვარი ენერგოვამპირია, რომელიც თქვენგან იღებს სათავისოდ ენერგიას, მისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელ ენერგიას. Ამაზე დაფიქრება ღირს. ვისაძლევთ ენერგიას. Იმ დროს როცა შეიძლება რომ შეინარჩუნოთ ეს ენერგია და თქვენ გამოიყენოთ უფრო კარგი საქმისთვის, უფრო მეტად თუნდაც თქვენი საქმიანობისთვის. რატომაც არა. Აბა მოდით ვნახოთ აქვე. აქვე ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. Რამ დაინტერესა ეს ადამიანი ასე თქვენი ფინანსური მდგომარეობის მიმართ? Რამ დაინტერესა? Მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. Როგორ, რამდენად ძლიერი პიროვნება ხართ ფინანსურად, მატერიალურად, შემოსავლებით? აბა ვნახოთ. Საკმაოდ წარმატებული ადამიანი ხართ. ჩემო კარგო თქვენ. Საკმაოდ მიზანდასახული. Ძალიან ინტენსიურად იღწვით თქვენი აი საქმის განვითარებისთვის. თქვენ იცით თქვენი საქმე. კარიერული წარმატება ჩანს. Საკმაოდ პრინციპული ხართ. Საკმაოდ პრინციპული. Ისე რომ ტაროს რომ არ ეთქვა ახლა ეს ინფორმაცია, ხო? თქვენ ისედაც აპირებდით ამ პიროვნების გაშვებას თქვენი ცხოვრებიდან. ისედაც აპირებდით. Აი ნახეთ თქვენი სიძლიერე, თქვენ განთავისუფლდებით ამ ურთიერთობისაგან. Და ამ პიროვნების ინტერესი მინდა კიდევ ერთხელ გამოვაშკარავო და ვკითხო ოშოძენ ტაროს ამ პიროვნების ინტერესი. Აი ამ, აი ბატონო ნახეთ. Აი ნახეთ. Ეს უკვე აუტანელი ხდება მისი მხრიდან. Აი ნახეთ, მისი აგრესია უკვე ამასთან დაკავშირებით, რომ ის უკვე ვეღარ იღებს იმდენს, რამდენიც მას სჭირდება, რამდენიც მას უნდა თავისი კეთილდღეობისთვის, რამდენადაც თქვენ აგეხილათ თვალი უკვე. თქვენ უკვე ხედავთ მის პიროვნებას, რომ მას აინტერესებს აი ეს ფინანსური მხარე თქვენგან გესმით. Ხო, და აი ეს უკვე ცვლილებების დრო არის. Თქვენს ცხოვრებაში ეს პიროვნება გავა. გავა ეს პიროვნება. გავა ეს პიროვნება და თქვენ გრძნობთ თქვენს შეცდომას. თქვენ შეცდომას ფიქრობთ, რომ ამ ადამიანთან თქვენ არ უნდა დაგეჭირათ საერთო. არ უნდა დაგეჭირათ. ეს იყო შეცდომა. Მაგრამ იცით რა არის? ამაგეროთ დიდი სამყაროს გაკვეთილია ეს. სამყაროს გაკვეთილი. ეს ადამიანი ძალიან უმაქნესი, ძალიან აი შნო რო არ აქვს ცხოვრების შნო, რაღაც აი ისი ამოვიდა. Და ეს იყო როიტყვენ თქვენზე მოწეპებული, რომ აი ინტერესი ჰქონდა, რომ რაღაცნაირად ესარგებდა, თავი გაეტანა ამ ცხოვრებაში.
nu gargoyulcilat miagtsia kidev azis periodi ramde ra periodic iqo tkventan shvenivrat kargat isargebla kidev geunebit araperzi arinavlot es iqo ertgvari ძალიან ძვირფასი გაკვეთილი თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ჰქონდათ ურთიერთობა მამაკაცთან, რომელიც იყენებდა თქვენს მატერიალურ კეთილდღეობას. Და რატომაც არა, თქვენს ყავდით ქალი, ყავდა გვერდით ქალბატონი, რომელსაც უყვარდა ის, მართლა გულწრფელად უყვარდა. ის კარგავს ამის მერე უკვე ქალბატონსაც, შეყვარებულ ქალბატონსაც თქვენი სახით და აგრეთვე მატერიალურ, აი ამ უზრუნველყოფასაც, რაც ჰქონდა თქვენთან ამ პიროვნებას. Ხო, ეს რაც შეეხება ოშოძენ ტაროს პასუხი და მოდით აბა ლენორმანსაც შევეკითხოთ ძალიან მოკლედ. Ძალიან მოკლედ, მე მიყვარს ხოლმე ლენორმანით დასრულება საუბრის, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი რომ ძალიან ლამაზი დასა და მეორეც ის რომ აი იღბლიანი არკანები მიყვარს ლენორმანიდან იღბლიანი არკანების ამოღება. თქვენი მომავლისთვის იღბლიანი არკანები ლენორმანისგან, აბა ვნახოთ რას გთავაზობთ, რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ლენორმანის დასთან. აბა ვნახოთ თქვენ პირადად, თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, რაზედაც ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, და ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და არ არის აუცილებელი რომ ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ შეხედავთ თქვენ სიტუაციას ახლა, თუ კარგად მიგდით ურთიერთობა და თუ უნიკალურად პატიოსანი ადამიანია და მას არ აინტერესებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა და ასეთი რაღაცა, რა თქმა უნდა ეს ვიდეო თქვენი არ არის, ხო? მიხვდებით ალბათ, ბავშვი ხომ არ ხართ. და მოდით აბა ვნახოთ ზოგადად, ესე იგი, იღბლიანი არკანების კომბინაცია თქვენთვის, ვიზედაც რეზონირდა აი ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ ლენორმანისგან იღბლიანი არკანების კომბინაცია. ნახოთ. კარგი, საკმარისია, ხუთი არკანი ამოვიღე. შვენიერია, ჩემო კარგებო, ეს თქვენ მომავალში, მეგობარი ყავთ გვერდით. აქვე ჩანს კარმული კარტი. ეს არის დაფიქრება წარსულ თქვენს გამვლინ ცხოვრებაზე, ამან არ შეგაშინოთ. ეს შეიძლება ითქვას დაცვაც არის, დაცვა თქვენთვის. აგრეთვე სიხარული თქვენი იღბლიანი არკანები. აი ნახეთ, ესეც გამოჩნდა თქვენი მომავალი და ერთგული მეგობარი. მეტი რა გინდათ? აი ნახეთ, ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები. ხუთი არკანი ამოვიღე, ხუთივე ერთმანეთში აი ძალიან კარგად არის გადაბმული. ეს ჯვარი კიდევ გეუბნებით არ შეგაშინოთ. ქრისტიანულ სამყაროში ჯვარი დამცავიც არის, ხო? ხო ესია, დამცავი. დამცავი სიმბოლო, რომ თქვენ იყოთ დაცული მომავალში, არ ჩანს ხომ გოლი. კარგით, მაშინ ისე გავაკეთებ, რომ გადავუღებ ამ ფოტოს და გაჩვენებთ. აი, არა, ანდა აი ესე გავაკეთებ მეტი წამით. დავალაგებ და ისე გაჩვენებთ. აი ესე. ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები, ჯვარი, თქვენი მფარველი. აი ჩემო კარგებო, თქვენი მომავლის იღბლიანი არკანების კომბინაცია ლენორმანისგან, შვენიერია, ძალიან კარგია ჩემო კარგო, ძალიან კარგი. ჯვარი თქვენი დამცავი, თქვენი სიხარული ჩანს მეგობარი გვერდით კიდგას. აგერ კიდევ მეგობარი, სიხარული, ბედნიერება და სიყვარული, ემოციური ჰარმონიზირებული ცხოვრება გელით, პირად ცხოვრებაში და ზოგადად ყველაფერში. თქვენი მომავალი არის აი ასეთი. შეგძლიათ დასკრინოთ ეს და შეინახოთ მობილურში, რომ იმუშაოს აი ამ არკანების ინფორმაციამ, როგორც აი პროგრამა. მოხდეს კორექცია თქვენი ცხოვრების და თქვენი მომავლის.
კარგით. Აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. Ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ არულ იმ გზას, რომელსაც მასთან ერთად გადახართ. Imediat mă gătesc video, tocmai nu că și iar rebuli ca am informații, vizita se rezonir de pa, ismih de pa tviton. Cam uite, arăt aros arhirom arga mokcet, ai aseti tematuri, aros aseti tematuri gașlebi, da, expres pasuhebi, hoveldriuri, prognoze biagretve. Cam uite, madlieri, pa tocmai madlieri, pa video scremot, da, likebit. Ეს მადლიერებარი აუცილებელი როგორც თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს არხისთვის. Აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებისთვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. Მომწერეთ, დავთქვათ დრო საათი და ვიდეო ზარით მე დაგირეკავთ იმ დათქმულ დროზე. Გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის ტარო, თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ ამ შეკითხვებზე პასუხებს. Თქვენ ამ პასუხებით იქნებით უკვე გაფრთხილებული და გაძლიერებული. გაძლიერებული. Აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურობაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული. Da, ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.